თავისუფალი ზონის წევრები ვიმყოფებოდ უზენაეს სასამართლოში რეზო კარალიძის პროცესზე. რეზო კარალიძე არის თავის ქვეყნის უზადო პატრიოტი, მას ძალიან უყვარს თავის სამშობლო, იგი ახლა იმყოფება პატიმრობაში და მიმართა უზენაეს სასამართლოს. გამოიტანა სწორი გადაწყვეტილება და რეზო კარალიძე გაათავისუფლეს პატიმრობიდან. დღეს განახლდა უზენაეს სასამართლოში რეზო კარალიძის საქმის განხილვა, არსებითი განხილვა, მივესალმებით იმ ფაქტს, რომ უზენაესმა სასამართლომ წარმოებაში მიიღო რეზო კარალიძის საქმე. ეს მნიშვნელოვანია, იმის რომ ამ საქმეში საქმე ძალიან მნიშვნელოვანია და ამ საქმეში, რაზედაც მივუთითებთ ჩვენ საგაცეო საჩივარში დაცვის მხარე, ეს არგუმენტები გაზიარებული იქნა და გამოკვლეულ ჩათვალა, რომ ეს უნდა გამოკვლეულ იყოს სასამართლო პროცესზე უშუალოდ. ჩვენ მივუთითეთ ყველა ეს დარღვევა, ყველა ეს გარემოება, რეალურად არც ერთი მტკიცებულება არ არსებობს საქმეში რეოს კარალიძის მიმართ, რომელიც დაადასტურებდა მის ბრალეულობას. არა თუ ეხლა რა თქმა უნდა პირველი ინსტანციის სასამართლო დარწმუნდა იმაში, რომ მის მიმართ ბრალად შერაცხული ქმედება ქთამის აღება იყო აბსურდი, შესაბამისად აღნიშნულ დანაშაულში აღნიშნულ ბრალდებაში ის გაამართლა და მაგრამ გამოიტანა ბრალი დაზდო, ესე ვთქვათ, პირველმა ინსტანციამ, აღმოჩნდა თვითონ ბრალდებელი უფრო ოღონდაც უფრო ნაკლებად ძიმე დანაშაულში, ზეგავლენით ვაჭრობაში, იგივე გადააკოპირა პრინციპში თავის განაჩენში სააპელაციო სასამართლომ და არ გაითვალისწინა ჩვენს მიერ წარმოდგენილი არგუმენტები და ის ახალი მტკიცებულებები, რომელიც სასამართლო პროცესზე იქნა გამოკვლეული და უკვე დღეს უზენაეს სასამართლოში მიმდინარეობს საქმის განხილვა. ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ ყველა იმ დარღვევაზე, ყველა იმ მტკიცებულებაზე, რომელიც ჩვენს მიერ იქნა წარდგენილი და რომელიც რეზო კარალიძის უდანაშაულობას ადასტურებს, ასევე იმ მტკიცებულებებზე, რომლებიც ბრალდების მხარეს მტკიცებულებებია, მაგრამ ესე იგი არის, ესე ვთქვათ, ძალიან საეჭო და რეალურად არასახავს იმ საქმის რეალობას და რეალურად იმ მტკიცებულების გამოკვლევით არ დგინდება რეზო კარალიძის ბრალეულობა. და ვფიქრობ, რომ უკვე დღევანდელი პროცესი უზენაეს სასამართლომ გადაადო 27 ივლისს 11 საათზე და ვფიქრობ, რომ მას შემდეგ, რაც მოესმეს ჩვენს, ესე ვთქვათ, რეპლიკას, გამოიტანს ჩემს წორ გადაწყვეტილებას, წორ ვერდიქტს, გამამართლებელ განაჩენს. და ეს არ არის უბრალოდ სიტყვების ისა, რეალურად არც ერთი მტკიცებულება გონულების მიღმა სტანდარტით განაჩენის დადგენისთვის საქმეში არ არსებობს. ირაკლი გაბრიჭიძე. რეზო კარალიძის სასამართლო პროცესები უკვე უსასრულობაში გადაიზარდა და სამი წელი მიმდინარეობს სასამართლო პროცესები. ჩვენ ჯერჯერობით ქვეყანაში სამართალი ვერ ვიპოვეთ. რეზო კარალიძის მიმართ წმინდა სისხლის პოლიტიკური დევნა მიმდინარეობს. ის იყო თქვენი საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილე წინა ხელისუფლების დროს და სწორედ იმ მიზნით, რომ ის ჩამოშორებული იყო 2018 წლის ოქტომბრის ცვლილებების შემდეგ ადგილობრივ ხელისუფლებას ქობულეთში, მოხდა მისი პოლიტიკური დევნა. ის 2013-ში დააკავეს, სასამართლომ კიდევ შეუფარდა გამოუშვეს, მერე ის აუცილებლად უნდა ყოფილიყო ციხეში, რომ ქობულეთის მუნიციპალიტეტში განხორციელებული იყო მთელი რიგი პოლიტიკური ცვლილებები, ისევ დააკავა. შემდეგ ორი თვის შემდეგ ისევ გამოვიდა გირაოთი და ახლა უკვე წელიწადნახევარია, რაც მესამეჯერ დაიჭირეს და იხდის სასჯელს. ჩვენსგან აქვს ამ პროცესს მხოლოდ პოლიტიკური შეფასება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ დღეს დაიწყო უზენაეს სასამართლოში პროცესები. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ქვეყნის უმაღლესი სამართლებრივი სასამართლო დაწესებულება უზენაეს სასამართლო გამოიტანს გამამართლებელ განაჩენს და იმ ეჭვებს და ვარაუდებს და იმ კითხვებს, რომელიც არსებობს კარალიძის საქმის ირგვლივ, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა, საბოლოოდ გაეცემა პასუხი და ერთხელ და სამუდამოდ გვექნება სამართლებრივი არგუმენტით მიღებული გადაწყვეტილება და არა ის, რომელიც მიიღო წინა ორმა ინსტანციამ პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ 27 ივლისს რეზო კარალიძის საქმეში დადგება სამართლიანი გადაწყვეტილება, რაც გულისხმობს, რომ დადგება გამამართლებელი განაჩენი და დაველოდოთ პროცესებს.